კაცები სტუმრები არიან მაგული შაღაშვილი გაეროს ბავშვთა ფონდის კონსულტანტი შეზღუდული შესაძლებლობის საკითხებში და ნინო ოდიშარია ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩვენ ამ პროექტის შესახებ საუბარი რამდენიმე თვის წინ დაიწყეთ, როდესაც ემზადებოდით თქვენ ამ ნაბიჯის გადასადგმელად. ჩვენ ყველა შეგვიძლია შევახსენოთ, რატომ არის მნიშვნელოვანი ამ პროექტის განხორციელება არამარტო აჭარაში, მთელი საქართველოს მასშტაბით და რა შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანისთვის მას შემდეგ, რაც სამედიცინო მოდელს, სოციალური მოდელი ჩაანაცვლებს. კი ბატონო, მე დავიწყებ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, ეს პროცესი დიდი ხანია ნელ-ნელა იწყებოდა, თუმცა 2017-ში უკვე აქტიურ ფაზაში გადავიდა. დავიწყეთ იმაზე ფიქრი, თუ რა ინსტრუმენტები უნდა გქონოდა და იმისთვის, რომ ადამიანის სოციალური ფუნქციური შეფასება გაგვეკეთებინა. როგორც იცით, ახლა საქართველოში არის დიაგნოზზე დაფუძნებული სამედიცინო შეფასების მოდელი, რაც იმას ნიშნავს, რომ გარკვეული დიაგნოზების მქონე ადამიანები ხდებიან შშმ პირის სტატუსის მატარებლები და ამის შემდეგ მათ ეძლევა შესაძლებლობა, რომ მიიღონ სოციალური პაკეტი თუ ესა თუ ის სერვისები. ჩვენ გვინდოდა რომ უფრო ფართოდ დაგვენახა ეს და ეს პასუხისგებლობა და ვალდებულებაც აქვს ქვეყანას, რომ გადავიდეს ამ ახალ ფუნქციური შეფასების მოდელზე და აქედან გამოდიერე გაეროს ბავშვთა ფონდთან ერთად დავიწყეთ მუშაობა. პირველი ეტაპი იყო თვითონ ინსტრუმენტების შერჩევა. ძალიან დიდი ხანი დაგჭირდა ამისთვის, სხვადასხვა ქვეყნების მოდელებს გავეცანით. ჰქონდა ძალიან ისეთი აქტიური სამუშაო ჯგუფი სხვადასხვა ორგანიზაციების ჩართულობით. უფროსების, ანუ 18 ზემოთ ადამიანებისთვის ავიღეთ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ერთ-ერთი ინსტრუმენტი ჰუდას 2, ხოლო ბავშვებისთვის, რადგანაც ესეთი უნივერსალური ინსტრუმენტი არ იყო, დავეყვენთ ისე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გამოცდილებას, ავიღეთ მათი ერთ-ერთი ინსტრუმენტი და მისი გადაკეთება დავიწყეთ და საქართველოს რეალობაზე მოეკება. საინტერესოა ეს სამედიცინო მოდელიც და სოციალური მოდელიც მნიშვნელოვანია, რადგანაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ყოველდღიურ ცხოვრებაზე აისახება გარკვეულწილად. აი ამ ყოველდღიურობიდან გამომდინარე სამედიცინო მოდელის რა უარყოფითი მხარეები შეიძლება დავინახოთ რაღაც კონკრეტული მაგალითებით, რომ უფრო მარტივად განვმარტოთ ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა, ძალიან კარგი კითხვა არის, კარგად დასმული კითხვა, ანუ რა განსხვავება შემოდის. დღესდღეობით სისტემა განიხილავს ადამიანის დიაგნოზს, თუ რა სახის ნოზოლოგია აქვს ადამიანს და რამდენად შეიძლება ამ დაავადებამ გამოიწვიოს ეს შეზღუდული შესაძლებლობის ესა თუ ის ხარისხი, შეიძლება იყოს მძიმე შეზღუდვა, ანუ მკვეთრად გამოხატული, შეიძლება იყოს მნიშვნელოვნად გამოხატული და ასე შემდეგ. სამედიცინო მოდელის მიხედვით რაც გვაქვს, ხო, დიაგნოზი შეიძლება ბევრს ვერაფერს გვეუბნებოდეს, რომ კონკრეტული ადამიანის შემთხვევაში მაგალითად როგორ აისახება ეს დიაგნოზი მის ყოველდღიურ ცხოვრებაში, მაგალითად რამდენად უშლის გადაადგილებაში ხელს, რამდენად უშლის კომუნიკაციაში, თვითმოვლაში, საზოგადოებრივ საქმიანობაში, დასაქმებაში ხელს, ამას ვერ ხედავთ, იმიტომ რომ ყველა ინდივიდი არის ცალკეული და ეს შეიძლება შეზღუდული შესაძლებლობა დიაგნოზი სხვადასხვანაირად აისახებოდეს. მაგალითად ვამბობთ ხოლმე ხშირად, რომ ცერებრული დამბლა არის ძალიან ფართო ესეთი დიაპაზონის დარღვევა, ხო, და ამ დიაგნოზის მქონე ბავშვებს შეიძლება სხვადასხვა ტიპის საჭიროებები ქონდეს, სხვადასხვანაირად აისახებოდეს. აქ სოციალური გარემოც გაითვალისწინება, თუ თავიდანვე არ მოხდა დახმარება შეიძლება დამზიმდეს დიაგნოზი, მაგრამ სისტემა, დღევანდელი სისტემა ხედავს მხოლოდ ამ დიაგნოზს და ანიჭებს შეზღუდულ შესაძლებლობას და რა თქმა უნდა ადამიანს, ბავშვს კონკრეტულად მიუწვდება ხელი სხვადასხვა პროგრამაზე. ვერ ვიტყვით, რომ ეს არის საერთოდ ჩაკეტილი სისტემა, მაგრამ იმისთვის, რომ შეიცვალოს რატომ გვინდა რომ შემოვიდეს სოციალური ხედვა და ფუნქციონირება ასევე შეფასდეს, იმისთვის რომ დაინახოს სახელმწიფო ცალკეული საჭიროებები. ერთის მხრივ, რომ როგორ ფუნქციონირებს ადამიანი, მაგალითად გარკვეული დიაგნოზიდან გამომდინარე, მას ხომ არ აქვს გადაადგილების პრობლემა, თვითმოვლის პრობლემა, კომუნიკაციის ქცევაზე ხომ არ აისახება, აქედან გამომდინარე მე ხომ არ ეზღუდება განათლება, სოციალური და ასე რომ ვთქვა, გარემო ბევრ ბარიერს ხომ არ უქმნის.
Da, ეს შეფასება უნდა იქნას ერთიანად განხილული, რა თქმა უნდა, სოციალური ეს ბიოფსიქოსოციალური მიდგომა არ გამორიცხავს ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებასაც, აუცილებელი არის რომ ვიცოდეთ, იმიტომ რომ ფუნქციური შეზღუდვა ასევე გარკვეულწილად მომდინარეობს სწორედ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობიდან და მნიშვნელოვანი არის რომ არამხოლოდ დიაგნოზი დავინახოთ, არამედ დავინახოთ ამ დიაგნოზის გავლენა ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაზე, ისე განისაზღვროს სტატუსიც, რომ ეს ყველაფერი გათვალისწინებული იქნას და პლუს რა სიახლე ჩემოდის, ის იქნება რომ ინდივიდუალური საჭიროებები იქნება უფრო რეალისტური, სახელმწიფო უფრო ადვილად დაინახავს იმ საჭიროებებს, რა შეზღუდული შესაძლებლობის და პოლიტიკას უფრო დაიგეგმება ინდივიდუალურ საჭიროებზე მორგებით და ასევე ჩვენ სისტემაში მე ვისაუბრებთ, ნერგავთ იმასაც რომ სოციალური პროფილი შეფასდეს, რომ ადამიანს თუ აქვს დამხმარე საშუალება, ეტლი ხელჯოხის მენის აპარატი და ასე შემდეგ, ესაც როგორ ეხმარება მას ამ ფუნქციონირებაში. ანუ უფრო კომპლექსური ხდება მიდგომა. შეგვიძლია თქვა რა ვთქვა, რომ სამედიცინო მოდელი მაგათად გარკვეული სახის სტერეოტიპებს და სტიგმებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების შესახებ ამყარებს. და თუ იქნება სოციალური მოდელი დამხმარე საშუალება იმ პროცესში, რომ ეს სტერეოტიპები და იმ სხვა სტიგმა აღარ იყოს და შესაბამისად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების იგივე თქვა დიაგნოზის შესახებ საზოგადოებაც იყოს უფრო მეტად ინფორმირებული. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად მაგულიმაც ახსენა, რომ 2-3 მიმართულება, ხა მე მაგალითად ვილაპარაკებ სამედიცინო და ფუნქციურ შეფასებაზე, ამ ორი მიმართულების გაერთიანება. რადგანაც მნიშვნელოვანია ვნახოთ რა ეს ფუნქციური შეფასება და შეზღუდვა. მე უკან გავლენას აკეთებს ზუსტად იმ ადამიანის სამედიცინო ჯანმრთელობის მდგომარეობაზე და ექიმები როგორ უყურებენ ამ ყველაფერს და შემდეგ ექიმები და სხვა პროფესიონალები როგორ დაეხმარებიან ამ ადამიანს რომ შევიდეს საზოგადოებაში და მისი ინკლუზია მოხდეს, არა ის რომ მხოლოდ მას აქვს დიაგნოზი და დამთავრდა, მას ვაძლევთ სტატუს, მას შეიძლება რაღაც ჯანდაცვის პროგრამებში ვთავაზობ, სოციალურ პროგრამებში აქტავდება, არა, უნდა გავაღოთ ფართოდ კარები და ამაში ყველა მიმართულება, არა მარტო ჯანმრთელობის და სოციალური, აქ განათლება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, სხვა მიმართულებები, სადაც ყველა ერთამ უნდა შეიკრიბოს და თქვას, რომ აი ამ ადამიანს უნდა დავეხმაროთ სოციალურ ინკლუზიაში. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? ყველა პროფესიონალმა რა როლი უნდა შეასრულოს და რა თქმა უნდა, ისიც ძალიან მნიშვნელოვანია მაგული აღნიშნა, რომ ამ ადამიანების ინდივიდუალურ საჭიროებებს საბოლოო ჯამში შევიტყობთ და დავეხმარებით მათ, რომ ეს ბარიერები დავანგრეოთ. ეს არ იქნება ადამიანის მხოლოდ სამედიცინო საჭიროების დაკმაყოფილებაზე ან განკურნებაზე როგორც, თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია ყველა ჩვენ თაგანისთვის, თუმცა ასევე ის ბარიერები, რაც არსებობს, სტიგმა, ფიზიკური ბარიერები და ასე შემდეგ, ეს ბარიერები ნელ-ნელა გავარღვიოთ, რომ ეს ადამიანები ჩვენი ცხოვრების ყოველდღიურ ნაწილში შემოვიდნენ. შეგვიძლია ვთქვათ ამ პროცესში რამდენად მომზადებულები იყვნენ თავშესაფრული შესაძლებლობის მქონე პირები, როგორც ვიცით, უკვე დაიწყო ამ პროექტის განხორციელება ჩვენს რეგიონში, რამდენად ინფორმაციულად მომზადებულები იყვნენ, ვთქვათ, მათი ახლობები, სამედიცინო პერსონალი, ყველა ის ადამიანი, რომელიც მონაწილეობს ამ პროცესში. კი ბატონო. ანუ რეალურად დავიწყეთ, ესე იგი პრაქტიკაში უკვე ეს პროექტი და 2019 წლის აპრილის დასაწყისში, როდესაც უკვე მომზადდნენ წინუძღოდა სპეციალისტების ხანგრძლივი მომზადება, ამიტომ რომ არსებულ სისტემას, აი რომ დავალაგოთ არსებულ სისტემას და დაემატა ფუნქციური შეფასება, დაემატა სოციალური პროფილის, ასე რომ ვთქვათ, შედგენა. დავიწყებ იქიდან, რომ აჭარაში არსებობს 6 სამედიცინო დაწესებულება, რომელსაც სამინისტროსთან აქვს ხელშეკრულებით გადაცემული უფლებამოსილება, რომ დაადგინო შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსი. აქედან 2 არის მონოპროფილური, 4 არის მრავალპროფილური, რაც ნიშნავს, რომ 2 აქედან არის ერთი ფსიქონევროლოგიური და მეორე ონკოლოგიური კლინიკა საავადმყოფო გახლავთ. ანუ ცალკეული მიმართულებით დანარჩენი 4 დაწესებულება მრავალპროფილურია, მუშაობენ სხვადასხვა სახის დარგოვების მიხედვით დადგენენ შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსს. რა თქმა უნდა, მათთან მოხდა სამუშაო შეხვედრები თავად ამ დაწესებულების
პერსონალთან, მენეჯმენტთან. თებერვალში დაიდო სწორედ სამინისტროს ამ სამედიცინო დაწესებულებებსა და საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციას შორის ურთიერთგაგების მემორანდუმი, სადაც თითოეული არის უფლებამოსილება განისაზღვრა და ეს თანამშრომლობა დაიწყო აქედან. შემდგომ, რა თქმა უნდა, მოხდა პერსონალის მომზა ახალი პროფესიონალების, ეს გახლავთ ფუნქციური შეფასების სპეციალისტები, აჭარის კადრი გადამზადდა და ასევე შემთხვევის მენეჯერები დავარქვეთ იმ ადამიანებს, რომლებიც ადგენენ სოციალურ პროფილს და მიყვებიან თავად სტატუსის მაძიებელ ან ამ პროცესით დაინტერესებულ პირებს მთლიანად პროცესში. სოციალურად მათი პასუხისმგებლობა, მე მგონი, ყველაზე დიდია, როგორც დიახ, რა თქმა უნდა და ჩვენც ამისთვის ვართ აქ და ხშირად გვიწევს ჩამოსვლა, რომ სწორედ მათთან გარდა ტრენინგებისა, გარდა სამუშაო შეხვედრებისა, ის რომ ინსტრუმენტით როგორი მუშაო, ქალბატონო ანუ აღნიშნა დასაწყისში, რომ რა ინსტრუმენტები იქნა შერჩეული, როგორი მუშაო პროცესის სწორედ როგორ წავიდეს, ინფორმირებული თანხმობა დგება პირველ რიგში, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის ანუ სტატუსის მაძიებელ ადამიანთან ან მის კანონიერ წარმომადგენელთან და მიეწოდება ინფორმაცია ამ პროექტის შესახებ, პილოტის შესახებ და მე გადის კი ბატონო. სპეციალისტების ჩართულობა, შეშუმ პირების და მათი ოჯახის წევრების, თუმცა აი ამ სოციალურ მოდელში, თუმცა ასე მნიშვნელოვანი როლი შეიძლება ეკისრებოდეს საზოგადოებასაც. აი საინტერესოა საზოგადოების ადგილი ამ სოციალურ მოდელში, რა ადგილას არის და როგორ შეიძლება მოერგოს, ასე ვთქვათ, უფრო მეტად მიმღებელი გახდეს. დიახ, აი დავასრულებ, რომ პროფესიონალები მომზადდნენ, მუშაობენ და იყო კიდევ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან. საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაცია ასევე ატარებს გასულით შეხვედრებს ატარებს. ხდება ყველა მუნიციპალიტეტში, შუახევში არის ერთ-ერთი დაწესებულება, ქობულეთში და ასე შემდეგ. თემს ხდება, რომ ზოგადად ცნობიერება ამ მიმდინარე პროცესების შესახებ უფრო ამაღლდეს ადამიანებში და უთხრათ, რომ ეხლა კი არ ეცვლებათ ამ პროექტის ფარგლებში სტატუსი, მაგრამ ეს პროცესი მათი დახმარებით უნდა განხორციელდეს, რომ დავინახოთ, რას ვაკეთებს სწორად და რას არა. ეხლა საზოგადოების როლი ზოგადად რაში არის? სოციალურ მოდელზე როცა ვსაუბრობთ ხოლმე, ვამბობ ყოველთვის, რომ სოციალური მოდელი არის ძალიან ფილოსოფიური მიდგომა საკითხის მიმართ, რა ძალიან მნიშვნელოვანია. სტატუსის განსაზღვრა ამის ერთი შესავალი, ასე რომ ვთქვათ, საფეხური არის, რომ სწორი მიდგომა იყოს სტატუსის განსაზღვრასთან დაკავშირებით და თუ გვინდა რომ ქვეყანაში სოციალური მოდელი არსებობდეს, პირველი უნდა იყოს მიმღებლობა იმის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი ლიმიტირებული კი არ არის ყველაფერში და შეზღუდული მას აქვს საკმაოდ კარგი პოტენციალი, ამიტომ ვამბობთ ხოლმე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. არა, დაუშვათ მრავლობიტი, იმიტომ რომ რაღაცა ეს არის, ხომ, რაღაც სფეროში შეზღუდულია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე და ის ადამიანი არ არის ავად. აი ეს არის სამედიცინო მოდელი, რომ ამბობს, რომ არის. ამიტომ მნიშვნელოვანი არის სწორედ საზოგადოების დამოკიდებულების შეცვლა. ყველა ასპექტში იქნება მოქალაქე, იქნება პროფესიონალი, ანუ ექიმი, ექიმას სწორედ უნდა განუმარტოს თავად ადამიანს, რა არის შეზღუდული შესაძლებლობა. ოჯახებს არ უნდა უთხრან, რომ თუ ადამიან ბავშვს აქვს შეზღუდული შესაძლებლობა, მათი ცხოვრება დამთავრდა, არამედ უნდა დააკვალიანონ. არსებობს აჭარაში ძალიან ბევრი კარგი იგივე ადრეული ინტერვენციის პროგრამა და ასე შემდეგ. და მიმღებლობა, განათლების სისტემაში მიმღებლობა ძალიან მნიშვნელოვანი არის და ასევე ზოგადად ჩვენს გვერდით რომ იყვნენ ადამიანები, ან ხშირად უნდა დავსვათ ხოლმე შეკითხვა, სად არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, როცა განათლებას ვიღებთ, როცა დასაქმებული ვართ და როდესაც ვერთობით, აი სად არიან ეს ადამიანები. და იმისთვის რომ ამ კითხვას დადებით პასუხს გაეცეს ხოლმე, აუცილებელია კიდევ სახელმწიფოს როლზე ვისაუბროთ. რამდენად დაეხმარება ეს პროცესი სოციალური მოდელის განერგვის სახელმწიფოს, რომ შეასრულოს ის თვალდაბურებები, რაც აკისრია იგივე თქვათ გაეროს კონვენციის მიხედვით და ასე შემდეგ. კი ბატონო, პირველ რიგში თვითონ ეს სამედიცინო მოდელიდან გადასვლა სოციალურ მოდელზე არის ერთ-ერთი პასუხისმგებლობა, რომელიც სახელმწიფომ აიღო კონვენციით. თუმცა ამასთან ერთად მინდა გითხრათ აი მაგული მახსენა, სოციალური მოდელი ფილოსოფიური მცნებაა და ძალიან ფართოა. ჩვენ ეხლა რაც დავიწყეთ პატარა ნაბიჯი და დავიწყეთ გარეს ბავშვთა ფონდთან ერთად, ეს არის სტატუსის დადგენის ფუნქციური შეფასება, რომელიც სოციალური მოდელის ერთ-ერთი ფუნდამენტი პატარა ნაბიჯია. თუმცა როცა ვსაუბრობთ უფრო ფართო სოციალურ მოდელზე, აქ მხოლოდ ჩვენი სახე, ჩვენი სამინისტროს ჩართულობა არ არის საკმარისი. მთლიანად, აი როგორც კი დავიწყებთ და მოგვეცემა შესაძლებლობა, რომ კარგად გავიაზროთ ის შედეგები, რასაც ეს შეფასებები მოგვცემს და მაგული სწორად ახსენა
კარგად დავინახავთ მოსახლეობის საჭიროებებს ინდივიდუალურს, უკეთესად შევძლებთ როგორც ჩვენი სამინისტრო, ასევე სხვა სამინისტროები და ადგილობრივი თვითმართველობები დაგეგმონ ის ინტერვენციები იმისთვის, რომ ამ ადამიანებისთვის ინკლუზია გახდეს ძალიან მარტივი, ისინი ჩვენ გვერდით იყვნენ და ჩვენთან ერთად ჩაერთონ საქმიანობაში, გართობაში, კულტურულ აქტივობაში, პოლიტიკურ და სოციალურ ცხოვრებაში. ცვლილებები იწყება ეტაპობრივად, როგორც აღნიშნეთ. საინტერესოა, რა გრძელვადიან შედეგებზე შეიძლება იყოს ეს ყველაფერი გათვლილი და აი წლების შემდეგ რა არის თქვენი მიზანი, რა არის ამ მოდელის მიზანი, როგორი რეალობა უნდა მივიღოთ, როგორ რეალობაში უნდა ვიცხოვროთ? А ეს ძალიან ისეთი კითხვა ფილოსოფიური, რა გვინდა მომავალში. პირველ რიგში ისევ და ისევ მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში ეს პილოტი გვანახებს ინსტრუმენტები მუშაობს თუ არა და ეხლანდელ მოდელთან შედარებით, რაც გვაქვს სამედიცინო მოდელი, ვის დავინახავთ სისტემაში, როგორ ადამიანებს, როგორ ბავშვებს, ვინ არიან, ვინ მიიღებს უფრო მეტ შესაძლებლობას, რომ დავინახოთ როგორ შეზღუდული მქონე პირი და რომლები შეიძლება უკანა პლანზე გადავიდნენ. ეს ყველაფერი კარგად უნდა გააზრდეს. ნახოთ ასევე, ვის რა დახმარება ჭირდება, როგორც თქვით უკვე, პოლიტიკის დაგეგმაში ძალიან მნიშვნელოვანია მონაცემები გქონდეს, რომ უკეთესი პროგრამები დაინერგოს, უკეთესად გაიღოს კარი ამ ადამიანებისთვის, ამ ბავშვებისთვის. იმისთვის, რომ ბაღებში, სკოლებში, უნივერსიტეტებში, სამუშაო ადგილებში, გასართობ ადგილებში ყველგან ერთად ვიყოთ. ამისთვის ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რა საჭიროებებია. ეს საჭიროებები არ არის მხოლოდ ფულად დახმარებებში გამოსახული. მე მგონია, რომ ეს ერთ-ერთი პატარა კომპონენტია ამ ყველაფრის. ბარიერები, ფიზიკური სტიგმა, როგორიც გვაქვს, და ასევე ის გარემო და ის მასალები, რასაც ხმარობთ, რომელიც შეიძლება მათთვის არ არის ხელ მისაწვდომი, იგივე თქვა, უსინათლოებისთვის, ეს შეიძლება იყოს მენადაქვეითებული, ანუ ვინც შეიძლება იყოს და ამ ყველა ადამიანს უკეთესად დავინახავთ, უკეთესად დავთვლით, უკეთესად დავინახავთ ინდივიდუალურ საჭიროებებს რაიონების მიხედვით. ანუ აღარ იქნება მხოლოდ კვეთრად და მნიშვნელოვნად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. არა, აქ იქნება აი ადამიანი, რომელსაც ესაჭიროება ეს. და მნიშვნელოვანია ეს ცვლილებები მოხდეს ამ პირების ჩართულობით. აი ეგ მინდა და მეთქვა, რაც კიდევ შემოვაქვს, დიდი მადლობა გითხრის ეს, მაგას ვაპირებდი, რა თქმა უნდა. აი კიდევ რა სხვაობა არის? კიდევ რომ ფუნქციური შეფასების დროს, ხო, ადამიანის ფუნქციონირების შეფასების დროს, ბავშვის შემთხვევაში ამ ეტაპზე ვეკითხებით მის კანონიერ წარმომადგენელს და დასრულის შემთხვევაში თუ ამ ადამიანს შეუძლია მონაწილეობა, ეს რა თქმა უნდა მასთან ხდება ინტერვიუ და შეფასება. თუ არა და ის ესწრება ამ პროცესს, თუ მისი კანონიერი წარმომადგენელი ან ოფიციალური მხარდამჭერი არის და სწორედ მას ვეკითხებით. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება იყოს სუბიექტურ, მაგრამ მნიშვნელოვანია ის ამ ადამიანის აზრის გათვალისწინება, რომ როგორ ახერხებს ის ყოველდღიურობაში ჩართვას. აქ შეიძლება კულტურული ნაწილიც ძალიან წამყვანი იყოს, იმიტომ რომ ჩვენთან რომ საუბრობთ სამედიცინო და სოციალური მოდელი, სამედიცინო მოდელი კიდევ თავის, ასე რომ ვთქვათ, ძუძე გავლენას იმით ახდენს, რომ ხშირია ხოლმე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების პოტენციალის არასწორად აღქმა თავად ოჯახის წევრებშიც, რომ დამოუკიდებლობის ნაკლებ შესაძლებლობას აძლევენ და შეიძლება ფუნქციონირების შეფასების დროს გამოიკვეთოს ის, რომ ამ ადამიანს ნაკლები აქვს და უშუალოდ პოტენციალი ნაკლებად არის ჩართული, მაგრამ თავი რა არის, რომ ვიწყებთ აქედან, ვეკითხებით მას და მე რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უნდა იყოს გათვალისწინებული მაშინ, რომ როგორ გაძლიერდეს მისი დამოუკიდებლობის ხარისხიც, რომ თავად თუ არის შესაძლებელი ადამიანებმა თავად წარმართონ თავისი ცხოვრება. ანუ მათი მონაწილეობა სწორედ ფუნქციური შეფასების ის იქნება სოციალური პროფილი, აი აქ უკვე ძლიერდება ამ პროცესში. და ამ პროცესში რა თქმა უნდა ვიტოვებთ იმას, რომ ეს საპილოტო პროგრამა შემდეგ უკვე განიჩენ რეგიონებში გადაინაცვლებს და უკვე თქვათ მომავალ ჩვენს შეხვედრაზე ამის შესახებ ვისაუბრებთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენს სტუმრობისთვის, ამ ინფორმაციის მოწოდებისთვის. მაგული შაღაშვილი, გარდას ბავშთა ფონდის კონსულტანტი შეზღუდული შესაძლებლობის საკითხებში და ნინო ოდიშარია, ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური დაცვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები.